რილსში უნდა ჩავეტიო აუცილებლად. მე ივნისში მიდის ხეების მეორადი სხვა. მოკლედ პირდაპირ ატამზე დავიწყებ, რომელიც წელს ცოტათი ვერ მივხედე, სხვა საქმეები მქონდა ბევრი. ატამმა იცის ტოტის გაშიშვლება. ნახეთ და ბოლოში მოისხავს, იმიტომ რომ მეორე მესამე წლის ტოტებზე ისხავს. მანამდე მე აქ კრიჭე მონაყარები, ვიდრე მოფხიზდი, ტოტი აი ესეთი შიშველი გახდა. ახლა კი აუცილებლად უნდა ვდივა ესეთ ამონაყარებს, რომელსაც არც ისე ხშირად არ იკეთებს. ანუ აი აქ თუ გაიკეთებს ამონაყარს, რა თქმა უნდა მე ამას წავაკრიჭო, იმიტომ რომ ესეთი გრძელი არ უნდა წავიდეს. აკა ატამი გარგარი ამ ჯიშის ხეები 2 მეტრზე მაღალი არ უნდა იყოს და 2 მეტრი უნდა იყოს რადიუსში. აუცილებლად გული უნდა ჰქონდეს ღია. ნახეთ, აი ხა ჯერ არ ვკრიჭავ რამე ჩქარება, სად წავა? მოვკრიჭავ მერე, მაგრამ აი ესეთ ამონაყარებს ზრდიეთ ძალიან, შეინარჩუნეთ. ნახეთ, აქ ტოტი მოვკრიჭე, აქ უკვე შიშველი მაქვს. თუ რაღაცა ამობა, ის არ მექნება საცოლარში და ეს მექნება, მაგრამ მაინც გაითვალისწინეთ თქვენს, რომ აი ეს შიშველი არ დაგჭირდა ატამი და მიაქციეთ ყურადღება, რომ სიმაღლეში აი აქ ხლა გადასაკრეჭი მაქვს, მეთა აი აქ გადასაკრეჭი მაქვს, იქ ისე გადასაკრეჭი, ეხლა არის ხვლის პერიოდი და აუცილებლად გაითვალისწინეთ. ძალიან გიხოტებით აესენი რა, შიშველი უკარო არ დაგჭირდა, ლამაზი ბუჩქი ხე გქონდეთ.